ნახე როგორიც გამარჯობათ მეორედ. ნახე რაღაცნაირი არ არის მზე, ცდილობს, მაგრამ არ არის. ნახე ახალ ტრასაზე დავდივართ ხალხნო. ცოტა მოუდუდღნიათ, მაგრამ მაინც. ამებსაც შეავსებენ, იმედია. დავაგვიანე 10 წუთი არის, 10-სა წესით იქ, 10-სა მეთქი პირველისა 12-ისთვის იქ ვფიქრობდი რომ ვიქნებოდი. აი ხა რა მანძილი გამოვიარე, ალბათ ერთი 100 მეტრი და ფეხი ამტკივდა. უნდა გადავიღო ეს უეჭველი. მუშაობენ კიდე. ეხლა გამოვედი სახლიდან, სახალხო მარშრუტკამ გამიჩერე მოტრიალდებიო და ჩაგიყვანე. ძალიან დიდ პატივს ვცემ ამ ადამიანს. მიშკას ჩემი პატივისცემა ამ წვავს. ხო და მეთქი არ მინდა ფეხით ჩავალ, მაინც მეთქი ცოტა ადგილას პატარა ადგილი უნდა გავიარე თქო. და თუ არ დამეწია. ადამიანებში პატივისცემა ყველაზე დიდი რაღაც არის რა. ძალიან დიდი. აი მე, აუ რაღაცნაირად არის კადრები. აჰა, ესე მოკლებზე გადავალ ეხლა მე აქ. წესი ისე უნდა წახვიდე და მოუარო, მაგრამ ასე წავალ მე მოკლეებზე. რაღაცა კადრები არ მომწონს, გადავტვირთე ტელეფონი. რაღაცეებით წავშალე. იმედია გასწორდება. არა და სახლში კარგად იღებდა. აი. აი ეს ადგილი არის, სადაც, რა ვიცი, ჩემი ბავშვობის საუკეთესო წლები გავატარე, რა მხრივ. მამიდასთან რომ მივდიოდი ხოლმე, ესე მოძრაობდით მოკლეებზე. ხანსადმე რომ გაგვგზავნიდა და ხანსად. ეხა ესე პირდაპირ გავალ. აი ესე გავდიოდით ხოლმე, აი აქ. აქ არის ახალი სკოლა. აი. და მაგის ეზოში გავდიოდით ხოლმე და იქით ქონდათ პატარა ღობე. და გადავძვრებოდით ხოლმე, პატარა კარები იყო. ნუ ეხა რო სხვანაირი სისტემა ხო იცი სკოლისას შეიკრა გარშემო და ნუ ვერსაიდან ვეღარ გაძვრები. ამიტომ ასე წავიდეთ. კიდე რაღაცები წავშალე და მაქვს ერთი დიდი ვიდეო დაახლოებით 45 წუთიანი, აი ეს ბაღის ზეიმი რო გადავიღე და ანუ იმ შეთანხმებით გადავიღე, რომ რომელიმეს უნდა მოეწვდინა ფლეშკა, რომ გადამეწერა მალე. ეხლა სახლში რომ მივალ, ანას მივწერ და მადონას თუ აქვთ ფლეშკა გადაუწერო, ერთ ან ორს რო გადაუწერო და წავშლი. იმიტომ რომ ტელეფონი იტვირთება, მით უმეტეს რომ სულ ხმარობ და მაგიტო იყო რომ შენელებული ჰქონდა კადრები. 45 წუთიანი ვიდეო წარმოიდგინეთ. აჰა, ესე იგი, ვშლიდი რაღაცეებს და სანამ იმ ეგრეთ წოდებული პავაროტიდან გამოვედი. ნაპირნაპირ მოვდივარ ეხლა რომ მანქანები ხო მოძრაობენ და რავი არაფერ შევასკრე თქო და იმ ძროხასაც ისე ლამაზად ექნა იმ ნაპირზე. შენი რა შუაში რა ხო ხედავ ნაპირზე მე მოვდივარ და თან არ ვიყურები. შეგ ჩავდექი ხალხო. ჩავდექი არ ქვია მაგას. გავტოპე. ალაგ-ალაგ მშვიდობაში გავიწმინდე, იმედია იქამდე ეს მტვერი და რაღაცაც გააცლის თორე. კაცი ვერ მომიდგება გვერდში ვყარვარ. დამეტყობა რომ დავიბანე. ჰა? ფეხი მეტკინა. ეხა ვიდეოც კეთდება და მალე აგიტვირთავთ და ვეცდები რომ ეს ვიდეოც მალე დავამთავრო. იმიტომ რომ მეც მაკლია ხოლმე ვიდეოს რო ვერ ვწერ. რაღაცა ვერა მაგ ხოლმე. მოედი. მოედი, მოედი. მაგალითად მაინტერესებს რამდენი კილო ვარ. მაგრამ ორშაბათამდე ჩემ თავს შევპირდი რომ არ უნდა აიწონო. კაი, ორშაბათს ავიწონოთ. მოედი. დაიცა ხალხო კარგა გაუსვა. აბა დაინახეთ. დილა მშვიდობის. გარდერობი აღარ. სატენია მივხვიდე. ოი დედა. რა მაგარია მინდი გამოვიდა. აუ აი ეს დამავიწყდა. აი ესენი უნდა მომეკრიფა და ნახეთ რა საყვარლობა. ნახეთ. აი მას მივასხი დიხლოფოსი და დასცვივ და ბურნა ესხა და სულ დავხოცე. ნახეთ რა ლამაზი. ნახეთ რა საყვარლობა. აუ ეხა დაგვიანდა რომ მოვჭრა და ჩავდო. საყვარლები. სუნი. აქვს. და ნახეთ ლამაზები. იქაც. იქაც არის. ჭამეთ? ჭამე იქით ხო ყრია, მიდი და შეჭამე შენც. ეს ნახეთ, ცოცხალი თავით არ მიდის ახლო. რა უი დედა, რა უყო კაცო. კისერი მტკივა, არ ვიცი რატო ხალხო. აი ესე რო აბრუნებ თითქოს არა, მაგრამ აი აქ რაღაცა სიმძიმესავით მაქვს. თმები ნახეთ. ავა დავლიე უკვე. თემუზე ვიყიდე რაღაცეები. ეს სამი დღეა ვათვალიერებ, ვათვალიერებ და ავდექი და ვიყიდე რაღაცეები და რო ჩამოვა განვყუთოთ. მერე აღარ რაღაცას რო ვიყიდი ხოლმე. რაღაცას რო ვიყიდი ხოლმე, მერე აღარ შევდივარ და აღარ ვნახულობ, ნეტა რა ვიყიდე მეთქი, იმიტომ რომ მერე აი ეს პროცესი საერცხლში ვიპოვე 2 ლარი. გახსნის პროცესი არ არის ხოლმე საინტერესო. კარგი არის რომ თუ აღარ გახსოვს რა. ეს ტელეფონი შევაერთეთ. ეხა დღეს საქმე მაქვს, ანუ აი ესე რიგის და მიხედვით არ ვიცი რას ვაკეთებ, მაგრამ აი ეს ტერიტორია უნდა მოვასუფთავო. აი ეს სამი უჯრიდან ორი უკვე ცარიელია. აი ეს მესამე მაქვს დასაცლელი, სახატავი რაღაცეები მაქვს შიგნით. უნდა შევიტანო და ეგ უჯრებიც გაუტანო ნუშკის. ხო და ნუ უნდა სულ ეს ყველაფერი ავიღოთ. ესენი უნდა დავშალოთ აი ეს კარადები. ისე შევინახავთ ჯერჯერობით არა. არ არის საჭირო. ნუ მოკლედ დღეს ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პლოშადკას სულ მოვასუფთავებ. ეხლა მეორე საკითხი და აუცილებელი. ეს ჩემი იაპონკები არიან, ხო იცით? ეს სამი, იქ მამალა, ცოტა სცივა ჯერ, ისიც მეორე მამალა. ის ნახეთ ინდაური. აი ესენიც უნდა ავიღოთ. და აი ობოლა სად არის ნახეთ? აი ობოლა. რო იქექება, აი აი. და იქ სხედან დანარჩენები, კრუხი თავის წიწილებით. და უკვე წიწილები აღარ არიან, უკვე ვარიები არიან. ამ ხელები კი არიან, მაგრამ ვარიები არიან და ერთი შავ-თეთრი დავკარგე ხალხო. რამემ შეჭამა, რამე მე ვფიქრობ, რომ გარეთ გავიდა. ან მანქანამ დააფრთხვა რაღაცა და ნუ მოკლედ ვეღარ მოვიდა. აი, აქ რო ზის მსგავსი იყო, ოღონდ შავ-თეთრი იყო, ისეთი ლამაზი, ისეთი რომ რა იყო. ამას რა უნდა რა ჩემთან მოდის რომ მოვეფერო. მოდი ჩემთან, აბა მოდი მოგეფერო, მოდი, მოდი. მოდი ჩემთან. და ინდაური მართლა მოდი ჩემთან. აი შავი არის, იცი როგორი? არ ეშინია და მოდის და ვეფერები. ეხა უყურე. წადი შენ. აბა ჩემი ლამაზი მოვიდეს, რომ მოვიფერო, მოდი ჩემი პატარა, მოდი ჩემი ლამაზი, მოდი. მოდი ჩემო სიხარული. ვინ გაგაბრაზა შენ? ჭუჭყიანი ხო არა გაქვს ფეხები? ესე რო დაგვსა. ეხა ისეც მოდის. აი, გაგამწარებ შენ. დედი, აბა მომიყევი ინდაურმა ბუმბულები, როგორ გაგაცალა? როგორ გაგაცალა აქ რო შეგიჭამა ბუმბულები? მოიცადე გაგაცალა. რამხელა ბალახი ჩაგიდი? იმ გიჟმა ინდაურმა ბუმბულები გაგაცალა? აი, მე ჩემო სიხარული, მერე რატო არ მითხარი აქამდე, ჰა? ცოდ არა ხარ გაგატიტვლა სულ. გადი იქითო გაგფხურამ კარგად. ეს ნახე, ინდაურების არა მსგავსი ეს. გადი იქით. წადი. ამასთან ერთად გაიზარდა და ეხა ეს რომ იჭირავ მე ფხორებ. აი მე ჩემი ცხოვრებაა ეს პატარა გოგო, თუ ბიჭი რა ვიცი. არ ეტყობა. და ის აი არიან. აი ესე ორნი. და იმ დებელმა ინდაურმა სულ გააცალა ბუმბულები. ხო და რას ვამბობდი? ეხა უნდა გამოვუშვა დიდი ინდაურები და უკან საქათმე ხო გითხრათ, უნდა მივალაგ მოვალაგო მეთქი, ეგ დროა რა. იმიტომ რომ ზამთარში ესენი ეხა უნდა შევუშვა ხოლმე ღამე. რომ ვიცოდე რომ თბილად იქნებიან. აი მე ნუ მელაპარაკები ეგ. რაო ჩემო პაწაწი. შენ თემუზე რო გამოგაჩეკინე. იმიტომ ხო გამოგაჩეკინე რომ მოკლა მელე და ლამემ წაგაპროწიალოს. ხო? ძალიან კარგი ბიჭი ხარ? აი მე ძალიან კარგი ხარ, ჩემო სიხარულო. ჩაგკოცნი. თუ რამე გაგიჭირდება, მე მითხარი, ხო? კაი? ღუღუნა ხარ შენ, ჩემი პატარა. ჩემი ღუღუნა ხარ შენ. რა? რა არის? ნუ მიყურებ ეგრე. წადი მიდი, წახვალ? წადი ბავშვებთან, წადი, წადი. მოდი, მოდი და გადაგსვა. მოდი, ჩამოდი. მოდი. გამოდი. წადი მიდი. წადი, კაი ქეცი. პატარა, ერთი ბეწო. ხო და სანამ სარეცხი გამოითვება ეხა. გამოვასუფთავებ მაგას. წავიდეთ დიდ ინდაურებს კარი გავუღოთ და გამოვუშვათ. ბავშვებო! უი, წყალი არა გაქვთ თქვენ. ეხა გამოვუშვა ინდაურები მოგხვდეს. მერე გაიჭიმე. მერე გაიჭიმე შენ. ასე. აი ეს წითელი ისე მიყვარს. ამის ჩაცმა. ისე თბილი თხელი და ისე მიყვარს თან რაღაცნაირი განიერია და. აბა ბავშვებო. ჯანი დაგეწოს შენ და რა გული გამიხეთქე. გამოდი, მოდი. ნახე რა ლამაზია ეს დამპალი ეს. ნახე როგორ პრიალებს. შეუბედურო აი ამ ზამთარ რა გეშველება. ან კაშნი არ გინდა, ან უკან ნახე. კურტუმიც გაგეყინება, მერე რა ვქნა? წამოდით, ჰა, გამო. გამო. გამოვიდა დელეგაცია. ესეც უნდა დავალაგო სულ, აი ეს. მოვგა ერთი ალბათ. რო არ შემცხვა შეიძლება ერთი 20 გზა გავიტანო გარეთ. მაგრამ უნდა გავიტანო. ეხა ესენი გავყარო. აბა. ისევ ნუ შედიხართ თქვენ უბედურებო, ნუ შედიხართ. აბა გამოდით თქვენც ერთით. მოდით. მიდი. კუდი ნახეთ, ხალხო იმის კუდი ნახეთ. აი ეს უნდა მოვასუფთავო, სულ რამდენი პირი მიწა და სკლინტია. და აქ უნდა შემოვყარო ხოლმე ის პატარებიც. ხო და ეხა მაგისთვის მინდა ცოცხი ვედრა, ნაგვისასაღები და აშუ. დავიწყოთ.. გადით რიგის და მიხედვით იქამდე. გადით. ვაიმე. აიმე რას ეზო როგორია სალაგავი. წავიდა. წაიქცა ეს დებილი. ნუ დასდებთ მაგას. გახსოვთ რა პატარები იყვნენ ესენი. ეს რასა ეგა ღმერთო, ეს რასა ეგა ეს უბედური ეს. შენ რა გინდა? მოდი. მოდი ჩემ. მოდი ჩემ. ჩემო ცხოვრება, მოდი. მოდი, მოდი დედა. მოდი ჩემ. მოდი აქ, ჩემთან ამოდი, რო ჩაგეხუტოს დედა კარგად, მოდი. მოდი, ჩემი პატარა. მოდი. შევიკრათ. მოდი. დედას ეწყინება რო არ მოდიხარ. მოდი. მე რა ზოყოლილია. მოდი, ჩემი ბიჭი. ჩემი ბიჭი ვინ არის? ჩემი ლამაზი. აი. ეს ძველი ცოცხი არა მაქვს ნეტა, ძალიან ძალიან ძველი. მაქვს. იმით გავაკეთებ. გუშინ მამიდასთან კაი დრო გავატარეთ, კარგად ვიქეიფეთ. მერე გვიან მივხვდი რომ მაგრად მეძინებოდა. მოვედი თუ არა დავწექი და დავიზინე სადღაც ალბათ 11-ისკენ. მოკლედ დღევანდელი დღე უნდა გავწელო და დღის მანძილზე ხო არა ახლობით, რა ვიცი, ეხა არის რომელი საათია? 10:20. აა რომელამდეა? 6-მდეა ისა დღე? ნუ სე. ხო და აი ეგ დაახლოებით 8 საათი მაქვს წინ დღის მანძილზე და ეგ უნდა გავწელო და გავხადო 16 საათი რომ მეყოს. რადგან ხვალ ისევ სამსახურში მივდივარ. ეხა იცი რატო გამოვუშვი ესენი ცოტა მიეჩვივნე კიდე ერთმანეთს რომ აქ რო შემოყვენ მერე ერთმანეთი არ დახოცონ. და მერე გამოვუშვებ ხოლმე შუადღის მერე გარეთ, რომ შემოიარონ კარგად. თორე ისა დავფანტავ ეგ რა რაღაცა ტანით პატარები რო არიან, ვერ გავიგე სად დაიკარგა ის. თან ნახე რამდენი მელო აი ეს პატარები, აი ესენი სულ იაპონკები არიან. სულ შავები ახლა. წავედი ახლა და სადღაც შუაში ნახოთ რა ეტაპზე ვიქნებით. პაკა-პაკა. ეგ შორენასთვის.